ჩვენ დაუბრუნდებით ჩვენს თემას. ამ თემაზე საუბარი უფრო სიამოვნებს, რა თქმა უნდა, და ბატონო ალესანდროსთან გადავალთ კვლავ. Перспективас როგორ უყურებთ თქვა ჩვენთან ამერიკული ფეხბურთის განვითარების? Перспектива футбола американо поенжо, che prospettiva potrebbe avere? Come tutti gli sport che sono appena nati o sono praticati da poche persone, la prospettiva è solo quella di crescere. Როგორც სულ ყველა სპორტს რომ დავაყვირდეთ, რომელიც ახალი დაბადებულია, პერსპექტივაში არის მხოლოდ ზრდა, განვითარება. Secondo me c'è la possibilità di migliorare grazie un po' a quello che io posso dare a questo sport e ai ragazzi che lo praticano qui in Georgia. Შესაძლებელია მხოლოდ ჩემს ხრიდან იმის საუკეთესოს მიცემა და დახმარების გაწევა ახალგაზრდებისთვის, რომლებმაც დაიწყეს საქართველოში ამ სპორტში დაკავდნენ. Sia per quello che stanno facendo i ragazzi come Zach e Luca per promuovere questo sport qui in Georgia. Ასეთი აქტიურობა, რომელსაც Luca და Zach. Zach. Lo chiamo Zach io amichevolmente. Ma era un po' martedì, era secondo. Tan Zach pro americano, americano per curto ucteva. Luca italiano razzista. Diciamo che quello che loro stanno facendo adesso è la stessa cosa che ho fatto io con la squadra che ho allenato diversi anni fa. Იმას რასაც ზაქრო და ლუკა აკეთებენ, ეს არის ის, რასაც მე ვაკეთებდი 20 წლის წინ იტალიაში, ჩემს ქალაქში, სადაც როდესაც დავიწყეთ ამერიკული ფუტბოლის განვითარება. Una piccola squadra, cercare di allenarsi, cercare di portare nuovi giocatori e crescere dal punto di vista tecnico e atletico. Პატარა ჯგუფთან ერთად დავიწყეთ იმენა, რომ დაგვეწყო სპორტული ვარჯიშები, ჩამოგვეყვანა დამხმარე ხალხი, ვინც გვასწავლიდა ამ სპორტს და დაგვეხმარებოდა მაგის განვითარებაში. Ну, ტექნიკაზე და ფიზიკურ მოძალებაზე არის ასენდი გაკეთებული. Კარგი, სამწუხაროდ ჩვენ დღეს შეზღუდულია, სადაც სხვა ფორმატში მუშაობთ. ჩვენ კიდევ არაერთხელ გვირდებით, რომ დაგითხოვთ დროს, ალბათ და უფრო მეტ წვის შევიტანთ პოპულარიზაციაში. ეხლა ეს ბურთი მინდა ბიჭებს მიცე და უთო, ცოტა კი მენანება, სულ რაღაცა კმივეჩიე, მაგრამ რაღაც რიტუალი რომელსაც წარმოგვიდგენთ, ხო ალბათ და ჩვენი მაყურებელიც ნახავს ამას. ესე ჯობია ქორთერბეკი. Una itrialo saerci vizi magram. Შეგვიძლია ხო ნახოთ? Studio suona per emukreba bodishi. Midi midi araushas, pagas gadauitant. Rodis sruldeba, ez da ritualze laparak. Dasatsqisia boloa, shezakhilia, tu ra gvak. Ai tsarmodgenen ekhla, albat gaatamashobden gurts ekhla. აქ რას დაეტევი, მაგრამ ნუ რაღაცა ვცადოთ. აი, ხო რა დადგები ბუშუკაში? ბურთის თესი ბძოლი. უფ! დადო. ბურთი ტრანსფორმატორებს აქვს. ბურთი ტრანსფორმატორში გადავარდა სტადიონზე, ტრანსფორმატორში. მე უყურებდი შეჭიდებას და ბურთი დამავიწყდა ამასობაში. და ბოლოს რო ხო ნუ ცხადი აქ ეხა ჯერ ერთი ცურავს, ყველაფერს თავიდანვე, ძალი ადგილი არ არის. და თუ გვაქვს 2-0 წუთი თუ არა? მე ერთ რაღაცა მინდა თქვა, რომ თქვენი ენთუზიაზმი აბსოლუტურად მისასალმებელია. მე გპირდებით, რომ თქვა სპორტულ გამოშვებებში უფრო მეტ დროს დაგითმობთ, აი საჯარო დება ამ პირობას და ვიცი, რომ გუშინ იპოდრომზე დაგინახეთ, რომ ვარჩიობ და სტაბილური ადგილი, სადაც ვარჩიობთ, ჯერ მე მგონი არ გვაქვს, თუ გვაქვს? სპორტის უნივერსიტეტის მოედანზე ვარჯიშობთ ჩვენ ამჯერად, გუშინ საათომღაც იქ მოინდომის ბიჭებმა ვარჯიშობთ. კარგია. აი ხა კადრები არის თქვენი? კადრები ეს არქივის არის, თუ არ ვცდები. რა ვიცი, მე მგონი მალე მოვა ის დრო, როცა თქვენ გეხრება თქვენი ბაზა, თქვენი ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. დღეისთვის ამით დაკმაყოფილდეთ.
და აი ტურნირზე თუ შეგიძლია რო გითხათ დორის უთხოთ როდის იწყებთ აი საუნივერსიტეტო ტურნირებს საუნივერსიტეტოს მომავალი წლიდან ვიწყებთ გაზაფხულზე ჩავატარებთ საუნივერსიტეტოს და რაც შეეხება მედია ტურნირს უფრო აქეთ მედია ტურნირს ცოტა რაღაცა შეგვამზადოთ სადღაც რაღაცები დავიწყოთ აუცილებლად მე თეორიულად ვიცი ყველაფერი პრაქტიკულად როგორ განახორციელებ ნახოთ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის წარმატებებს გისურვებთ ყველას Каравич, где ещё хтобит, албат момуаши. Диди мадлоба да гаацэмит мэсамэ нацлши, мэотхэ ту ромэль нацле, оке, амердамэрия, мэотхэ нацлши амжерат. Кристине буртит да касаинтересо стумрит да варджишеви да асэшен. Ачикос барагза. Бурти-буртия Кристине. Погододе ту чотаханш дабундеги.